მოგესალმებით მეგობრებო. როგორც იქნა, ამ მანქანაში შეიძლება რომ სუფთადაც გამოვიყურებოდე და მეცვას რაც მინდა არ შემეშინდეს დასვრის, გატაუტიანების სალონში ყოველ შემთხვევაში. დღეს უნდა გავაკეთო წვრილ-წვრილი დეტალები სალონში, გაჩვენებთ ყველაფერს, მაგრამ იქამდე იწერს ჩემ არხს, ვინც კომენტარებს მიწერს და ვინც ალაიქებს ვიდეოს, იმიტომ რომ ძალიან ბევრ კომენტარს ვიღებ უკვე. და აი ალალად რო გითხრათ, დაჟე ხანდახან იმდენი კომენტარი დამხვედრია, რომ დამიწყია, აი მადლობა ყველას, რაღაცა ყველას წაკითხვა, მე პასუხის გაცემა, მე ასე ისე დავღლილ ვარ კიდევაც. ანუ ეგ იმას ნიშნავს, რომ მართლა ძალიან ბევრ კომენტარს მიწერთ და ძალიან კარგია ეგ, ძალიან ბევრ мотивაციასაც მაძლევს. და რა ვიცი, რა გითხრათ, არ ვიცი, მაგრამ მაინც მადლობა. წინა ვიდეოში სალონი რო ავაწყე, ცოტა ემოციურობაც იყო, ცოტა ის ყველაფერი ერთმანეთს მიეწვა, რა თქმა უნდა, ეხა ახალი წელი ისა, ბევრი რაღაც დაემთხვა. საბოლოო ჯამში მე მგონი კაი ვიდეო გამოვიდა და გადავწყვიტე, რომ არ არის საჭირო 20 და რაღაც 25 წუთიანი ვიდეოები. სავარაუდოდ მარტო 15 წუთიან ვიდეოებს გავაკეთებ და ესე დავტოვებ რა. საერთოდ წინა ვიდეო იყო დაახლოებით საათნახევრიანი მთლიანობაში, მაგრამ ყველაფერი რო დავამუშავე, გამოვიდა 15 წუთი. და ბევრად მომეწონა, მე თვითონ მომეწონა, 1-2 მუსიკის დადება დამავიწყდა. მაგისთვის მე ვაპატიეთ, მაგრამ იმედია აი რაღაცა დაყრუება დამემართა, მე რო უყურებდი და მაგრად არ გამისწორდა. იმედია თქვენც ეგრე არ მოგივიდეთ, მაგრამ შემდეგზე რა თქმა უნდა ეხა აღარ იქნება ეგეთი რაღაც. ეხა უნდა დავიწყო რაღაც წვრილ-წვრილი დეტალები მაქვს განახებთ. აი ეს უნდა დავაყენო. კი მართალია ამის სახრახნისი რაც არის მოვტეხე, მაგრამ მაგას ახალს ვიყიდი, ეგ არაფერი. ის სტოიკები უნდა ვიყიდო მეთქი და გადაკრული მაქვს უფრო სწორედ ჭერთან ერთად გადავაკარი მაშინ და მაგების დაყენება მინდა. ის უნდა ავაწყო. რაღაცა დაბლა. აბლა ჩავწიო ციდენია როგორ მიდის აბლა. თავს ვბარტყუნებ იმენა ჭერს. ვერ გავიგე.
მოკლედ ესე გამოიყურება თითქმის დასრულებული სალონი. ძალიან ბევრი სამუშაოა კიდე. უამრავი სამუშაოა. ეს დაჟე გატეხილია, ეს უნდა ავადგინო. აქ ჩდება. სამწუხაროდ ეხა დრო აღარ მაქვს, უკვე თბილისში უნდა წავიდე. და ვიმუშაო. ეხა ეს ვიდეო ჩავწერე პირველ, არა ბოდიში 3 იანვარს. 3 იანვარი ხო რა, კვირისთვის ჩავწერე ეს ვიდეო, იმიტომ რომ შანსი არ მაქვს ჩამოსვლის. სამსახურში მივდივარ და ვეღარ მოვახერხებ წესით ამ კვირაში ჩამოსვლას. მაგრამ ეგ არაფერი, ამ უკვე ვფიქრობ, რომ მატორი ვიყიდო. მატორს სავარაუდოდ ამ თვეში ვიყიდი. ნახოთ როგორ და რანაირად მექნება დრო. და ყველაფერს განახებთ. იმედია მალე დავქოქავ რა. ყველას მადლობა ვინც მიყურებდით, კომენტარებს მიწერთ და მილაიქებთ ვიდეოს. მადლობა გამომწერებს. აბა თქვენიცით. ნახვამდის.